რუსეთის ხელისუფლება ეკონომიკის სტრატეგიულ კვლევაში 2 მილიონ რუბლზე მეტ თანხას იხდის, რათა გაარკვიოს სამხრეთ კავკასიის მიმართულებით ევრაზიული კავშირის ფორმირების პერსპექტივები. კრემლს აინტერესებს, თუ როგორია საქართველოში მისი ეკონომიკური ექსპანსიის შემდგომი გაფართოვების შესაძლებლობა. ამის შესახებ რუსული გამოცემა ვეძემოსი უგუშინდელ გამოშვებაში წერს, რაზეთის ცნობით კვლევის მიზანი სამხრეთ კავკასიური სახელმწიფო საგარეო პოლიტიკურ ეკონომიკური კურსის შესაძლო ცვლილებების ზუსტი პროგნოზირება. მის ავტორებმა ასევე უნდა შეიმუშავონ კონკრეტული რეკომენდაციები რეგიონში რუსეთის ინტერესების გაძლიერების მიზნით. საქართველოსადმი მოსკოვის ინტერესი, რომელთანაც რუსეთს დიპლომატიური ურთიერთობები დაწყვეტილი აქვს, ექსპერტებს არ უკვირს. თუმცა სტატიაში კარნეგის ცენტრის ანალიტიკოსის ალექსეი მალაშენკოს განცხადებით ეკონომიკური ურთიერთობების წარმატებით განვითარების შემთხვევაში წი რუსეთ საქართველოს პოლიტიკური თანამშრომლობა წარმატებული არ იქნება. ამჟამად საქართველოს ეკონომიკური ინფრასტრუქტურის მნიშვნელოვან ნაწილს რუსული კომპანიები აკონტროლებენ, მათი ინტერესი დიდია ქართული ენერგეტიკის კავშირგაბმულობისა და საბანკო სექტორებში.